Respublicuri საავადმყოფოს ექიმების ნაწილი პროტესტს განაგრძობს დასაქმებულები კლინიკის შენობის დემონტაჟის გადაწყვეტილების შეცვლისთვის სასამართლოს მიმართავენ. Სარჩელის ავტორები ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გამოცხადებული რეორგანიზაციის გაუქმებას მოითხოვენ. Განცხადებას 630 დასაქმებულიდან დაახლოებით 200 თანამშრომელი აწერს ხელს. Მათთვის სამინისტროს მიერ კომპენსაციების პაკეტი და დასაქმების შეთავაზება მიუღებელია. Მედპერსონალი ახალი სამედიცინო ცენტრის მშენებლობას მუშაობის უწყვეტობის პარალელურად მოითხოვს. Თავის მხრივ ჯანდაცვის სამინისტროს ministrom მოლაპარაკებისთვის მზაობას ისევ გამოთქვას უწყებაში აცხადებენ რომ რესპუბლიკური საავადმყოფოს ექიმების ნაწილი უკვე დათანხმდა შეთავაზებულ წინადადებებს დასაქმებასა და კომპენსაციებს. Დაირვა კიდევ ერთხელ ვამბობ, ხელშეკრულება დაპირება მათი რომ ჩვენს გარეშე არანაირი გადაწყვეტილება მზად არ იქნებოდა და ტელევიზიიდან არა მარტო პერსონალმა, ადმინისტრაციამაც ტელევიზიიდან გაიგო ამ გადაწყვეტილების შესახებ. Სარჩელი გამზადებულია ტექნიკური დეტალები სრულდება ახლა და დღის განმავლობაში როგორც კი სარჩელი იქნება მზად შევა საქალაქო სასამართლოში. Სარჩელი შეეხება უკანონო ნაჩქარევ გადაწყვეტილებას რესპუბლიკური საავადმყოფოს დემონტაჟთან დაკავშირებით და 630 ადამიანის შრომითი უფლების შებღალვას. Რესპუბლიკურის იმ თანამშრომლებთან დაკავშირებით რომელმაც უკვე გააკეთეს საკუთარი არჩევანი, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ ეს ინფორმაცია დარჩეს კონფიდენციალური, იქედან გამომდინარე რომ არ გახდნენ გარკვეული თანამშრომლების მხრიდან ზეწოლის მსხვერპლი. Ამ ეტაპზე არსებული დასკვნების საფუძველზე, რომელიც სამინისტროს ვებგვერდზეა გამოქვეყნებული და ყველასთვის ხელმისაწვდომია, გადაწყვეტილება არის სწორი, ცალსახა რომ რესპუბლიკური საავადმყოფოს დემონტაჟი არის გარდაუვალი იმისთვის, რომ ახალი მულტიპროფილური და თანამედროვე კლინიკა აშენდეს.